სააკაშვილის ეს ავანტიურა იყო deep state-ის პირდაპირ დავალება, რომლის მთავარი ხელწერად საერთაშორისო დონეზე ქვეყნების დაპირისპირება და ერთმანეთთან ომში ჩაბმა. ირაკლი კობახიძე აგვისტოს ომის დაწყებაში წინა დღეების მსგავსად დღესაც სააკაშვილს და წინა ხელისუფლებას ადანაშაულებს. უფრო მეტიც, პრემიერ-მინისტრი ამტკიცებს, რომ deep state-ის ამ ავანტურული დავალების მიზანი არა მხოლოდ საქართველოს ომში ჩაბმა, არამედ ქვეყანაში საზოგადოების რადიკალიზაცია იყო. საკითხს დილიდანვე გამოეხმაურა პარლამენტის თავმჯდომარეც. პაპუაშვილმა 2008 წლის 12 აგვისტოს გაფორმებულ ცეცხლის შეწყვეტის 6 პუნქტიან შეთანხმებაზე განაცხადა, რომ დოკუმენტში არსად წერია, რომ რუსეთი აგრესორია, რაც მისივე შეფასებით არ არის საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მკაფიო გარანტია. ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის მიერ საკუთარი სახელმწიფოსა და ხალხის წინაშე ჩადენილი დანაშაულის შედეგად რუსეთმა საქართველოს ტერიტორიის 20%-ის ოკუპაცია განახორციელა და საქართველოს ისტორიული კუთხეები დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარა. რა თქმა უნდა, არავის აქვს ილუზია, რომ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა, რომლებიც საქართველოში deep state-ის აგენტურას წარმოადგენენ, რაიმე ნაბიჯს გამდნენ ან დგამენ დამოუკიდებლად. რეალურად სააკაშვილის ეს ავანტიურა იყო deep state-ის პირდაპირ დავალება, რომლის მთავარი ხელწერად საერთაშორისო დონეზე ქვეყნების დაპირისპირება და ერთმანეთთან ომში ჩაბმა. ქვეყნების შიგნით კი საზოგადოების რადიკალიზაცია და ერთმანეთს წაკიდება. 12 აგვისტოს შეთანხმება თანაბარ პირობებში მყოფ ორ სახელმწიფოს შორის დადებული სამშვიდობო ხელშეკრულება არ ყოფილა. ეს იყო ომში დამარცხებული ხელისუფლების მიერ რუსეთის პირობებზე მიღებული დოკუმენტი, რომელშიც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა კიდევ ერთხელ შეილახა. დოკუმენტში არ ეწერა, რომ რუსეთი იყო აგრესორი, არ იყო საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მკაფიო გარანტია. არ განისაზღვრა რუსეთის ჯარის გაყვანის კონკრეტული ვადა. არ არსებობდა შეთანხმების შესრულების იძულების ქმედითი მექანიზმი. რუსეთისთვის დაკისრებული ვალდებულებები ბუნდოვანი იყო, საქართველოს ვალდებულება კი კონკრეტული და ცალსახა. შედეგით შესაბამისი დადგა რუსეთმა შეთანხმება არ შეასრულა საქართველოს ტერიტორიაზე სამხედრო ყოფნა, შეინარჩუნა ახალგორის რაიონი და კოდორის ხეობა. დაიკავა მოგვიანებით კი აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის, ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა აღიარა. ოპოზიციონერი პოლიტიკოსების შეფასებით ქართულ ოცნებას არ შეუძლია აღიაროს, რომ რუსეთი ოკუპანტია, რადგან ის რუსულ დაკვეთებს ასრულებს. მათი შეფასებით ირაკლი კობახიძე ომის დაწყებაში რეალურად არა მხოლოდ წინა ხელისუფლებას, არამედ სახელმწიფოს ადანაშაულებს. ეს არის დამაზიანებელი ჩვენი ქვეყნისთვის, არ შეიძლება, როდესაც თუნდაც ივანიშვილის პრემიერი, ან თუნდაც ივანიშვილის პრეზიდენტი ვერ ამბობს გმირების საფლავთან ვინ არის მტერი და ოკუპანტი. მათ შორის აკეთებენ ისეთ განცხადებებს, რომელიც არის საერთაშორისო სასამართლოებში მიღებული გადაწყვეტილებების რევიზია, სადაც საქართველოს გაიმარჯვა. ერთადერთი ომის დამნაშავე არის პუტინის რუსეთი, მედვედევის რუსეთი, რუსეთის ფედერაცია, რომელმაც სრულმასშტაბიანი სამხედრო აგრესია მოუწყო ჩვენ ქვეყანას. და აი ამის რევიზიას ცდილობს ქართული ოცნება. ქართული ოცნების რიტორიკა სახიფათოდ ემთხვევა კრემლის მთავარ გზავნილს, თითქოს ომის დაწყებაზე პასუხისმგებელი რუსეთი კი არა თავით საქართველოს იყო. გასაგებია, რომ ბევრი შეცდომა დაუშვა წინა ხელისუფლებამ სხვადასხვა მიმართულებით, თუმცა მაშინ, როდესაც საერთაშორისო საზოგადოებაში არის სრული კონსენსუსი, არსებობს საერთაშორისო დავების განაჩენები რუსების წინააღმდეგ და ფაქტია და მოცემულობაა, რომ რუსეთი წლების განმავლობაში ამზადებდა აგრესიას, ეს რიტორიკა მხოლოდ და მხოლოდ ასაზრდოებს კრემლის პროპაგანდას და აზიანებს საქართველოს სამართლებრივ და დიპლომატიურ პოზიციებს. ოცნების აი ამ ეგრეთ წოდებულმა სპიკერებმა ძალიან კარგად იციან, რომ სიამოვნებაში საკუთარ სამშობლოს აბრალებენ ომის დაწყებას. და არა სააკაშვილს დამერწმუნე ძალიან კარგად იციან. კობახიძე არის კონსტიტუციონალისტი, იურისტი, ძალიან კარგად იცის, რომ როდესაც ვითომ სააკაშვილს აბრალებს ომის დაწყებას, ის სინამდვილეში აბრალებს საკუთარ სამშობლოს ომის დაწყებას. მე მინდა კიდევ ერთხელ ჩვენს მოქალაქეებს გავახსენო, რა შრომა დაუჯდა საქართველოს სახელმწიფოს, რომ საერთაშორისო ტრიბუნალების, საერთაშორისო სასამართლოებში დავები მოიგო საქართველოს სახელმწიფოს ოკუპანტად აგრესორ მხარედ გამოცხადებულიყო რუსეთის ფედერაცია. ომის დაწყებისა და მის შედეგებზე პასუხისმგებლობის აღების საკითხი უკვე რამდენიმე დღეა ხელისუფლებისა და ოპოზიციას შორის მწვავე პოლიტიკური კამათის საგანია. მიუხედავად იმისა, რომ მმართველი გუნდის განმარტებით ომი მიხეილ სააკაშვილმა დაიწყო და არა საქართველომ, ოპოზიციური სპექტრი ხელისუფლების ამ ნარატივს კატეგორიულად ეწინააღმდეგება და აცხადებს, რომ ქართული ოცნება რუსეთის წინააღმდეგ არათუ კონკრეტულ ნაბიჯებს ვერ დგამს, არამედ განცხადების დონეზეც კი არ შეუძლია ოკუპანტის გაკრიტიკება.